მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ არ დაიდარდოს. შესრულდა 5 საათი. პირობისამებრ დაგიბრუნდით ეთერში მე ბეგი, დიდი სიამოვნებით გავატარებ ამ საღამოს თქვენთან ერთად და ამ სიამოვნებას არა მარტო ჩვენი მუსიკალური პროგრამა, არამედ ჩვენი სტუმრები უზრუნველყოფენ. სულ მალე დარწმუნდებით, რასაც გულისხმობ და ეს არის გადაცემა დამზადებულია საქართველოში. მოგეხსენებათ, ჩვენ ვცდილობთ გავაშუქოთ ყველა ის მუსიკალური სიახლე, მუსიკალური ჩანაწერები, რაც კი საქართველოში მზადდება და ხას უსვამთ რა თქმა უნდა იმას, რომ საქართველოში ხარისხიანი მუსიკა მზადდება და ის სათანადოდ იქნება დაფასებული მსმენელის მიერ. მე დარწმუნებული ვარ ამაში. დღეს ჩემი სტუმარი არის ბევრისთვის საყვარელი უკვე და ბევრისთვის უცნობი ჯერჯერობით ანსამბლი კავკასიონი, რომელიც გვთავაზობდა ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენს ეთერში სიმღერას. ეს არის აჭარული, ეგრეთ წოდებული ახალი აჭარული, როგორც ჩვენელებმა მონათლეს ეს სიმღერა, და მისი შემქმნელები ყველანი არა, მაგრამ დიდი ნაწილი სტუდიაშია. მე მინდა ბიჭებს მივესალმო. ნუ ქალბატონები აქ დღეს არ არიან, რაც სამწუხაროა, მაგრამ იმედი მაქვს სამომავლოდ, თუ ქალმა არაურია, ერთი ქალი მაინც შემოემატება ამ კოლექტივს. მე აქვე შესავალში ვიტყვი, რომ არავისთვის არ იქნება სურპრიზი ის, რომ დღეს პირველად ჩემი ეთერში მუშაობის განმავლობაში არის ესეთი შემთხვევა, როცა ჩემი სისხლით ნათესავები არიან ჩემთან სტუმრად გადაცემაში. ეს პირველად ხდება და ჩემთვისაც დიდი სურპრიზია, რომ ამ ბიჭებმა სტუდიამდე მოაღწიეს აი ასე მუსიკით და არა ჩემი მოწვევით დაუშვათ. და ეს არის ჩემი მამიდაშვილები, ირაკლი და გიორგი კაჭარავები, რომლებიც არიან წევრები ამ ანსამბლისა. ესეთი დამთხვევაა, რომელიც მე ძალიან მახარებს, თუმცა დავივიწყებ ახლა მე ნათესაობას და პირდაპირ დავიწყებ ინტერვიუს ამ ადამიანებთან. მოგესალმებით ბიჭებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ყველას დიდი სიამოვნებით მოგესალმებით, მთელი არმია აქ. ირაკლი, როგორ ახარ? ჯერ აქედან დავიწყო და მამიდა როგორ არის? ძალიან კარგად. ძალიან კარგად. მოგესალმებით ბეგი. მოგესალმებით თქვენს მსმენელს და ძალიან საქართველოს. მე აქვე მინდა თქვა გიორგი, ნუ ხარ ჩუმად. მეც მოგესალმებით. დამიჯდა სტუმარი. ჩვენ ბავშვობიდან ერთად ვიზრდებოდით, მერე წლებმა დაგვაშორა ერთმანეთს, იმიტომ რომ მე მომიწია მოღვაწეობა რადიოს სფეროში, ბიჭები სცენაზე მოღვაწეობდნენ, მომღერლები ამზადებდნენ ბავშვებს ასე შემდეგ და ამ ბოლო დროს შეიქმნა ანსამბლი კავკასიონი. ახალი შექმნილია. ირაკლი, ახლოს მიწია ყურმილი, თუ შეიძლება მიკროფონი, თუ შეიძლება. მოდი დავიწყოთ ანსამბლის შექმნიდან. როდის დაარსეთ ეს ანსამბლი, რატომ დაარქვით მას კავკასიონი და რამდენი წევრისგან არის დაკომპლექტებული? დაიწყებს ირაკლი, მე მგონი. ანსამბლი კავკასიონი ერთი წელია რაც შეიქმნა, ანუ დღესაც შექმნის პროცესია. ჩამოყალიბების ალბათ. ჩამოყალიბების პროცესია და კავკასიონი სახელია, ესე იგი დაერქვა, ანუ სწორად უფრო სწორად დაარქვა იმ პიროვნება, ვინაც ჩვენ პირველად დაგვაფინანსა, ანუ მისი წვლილიც, ანუ ლომიწვლილია მის პიროვნებისა ჩვენი ასამბლის შექმნაში. დიახ. და მისი შეგვიძლია ვთქვა ვინ არის ეს პიროვნება? მე მინდა ვისარგებლო თან ამის შემთხვევით და უთხრა პიროვნებას დიდი მადლობა. ეს არის ბატონი მამოკათი ბილანშვილი, ყაზახეთში მოღვაწე ქართველია. ბიზნესმენი, რომელმაც დაგაფინანსა ჩვენ უბრალოდ შეხვდით ერთმანეთს თავიდანვე და რაღაცნაირად ხვდის მადლით მოხდა ისე, რომ ეს პიროვნება ჩვენთან ახლოს არის და მან უბრალოდ დიდი მხარდაჭერა გაუწია ფაქტობრივად ბიზნესის ამასაც, რომ წინგავს ვიყავთ. კი ბატონო, ძალიან კეთილი საქმეა, მივესალმებით. ბატონი მამუკა ახსენეთ ხო? ბატონი მამუკა. ბატონი მამუკას დიდი მოკითხვა, ჩვენ ინტერნეტით გვისმენთ მთელ მსოფლიოში და შეიძლება გულმა უგრძნოს და ჩართოს ახლა კომპიუტერში. ის შეიძლება კიდევ დავამატოთ მასთან ერთად ბატონი დიმიტრი პოპიაშვილი, მასაც მინდა დიდი მადლობა უთხრა. ასევე თქვენი სპონსორია ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ის ეს პიროვნებაც და ამ შემთხვევაში ამ ანსამბლის ძალიან დიდი მეგობარი, მუსიკოსი და კომპოზიტორი ბატონი ჭაბუკა ამირანაშვილს მინდა დიდი მადლობა უთხრა კიდევ. კი ბატონო, ბატონი ჭაბუკას დიდი მადლობა სოგადად ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ქართული მუსიკისთვის ბევრ რამეს აკეთებს. მე ჭაბუკას მინდა მერე პირადადაც გავესაუბრო სატელეფონო ჩართვით. რაც შეეხება თავად ანსამბლის მისიას, აი შექმენით, თქვენ ისედაც ღეროდით, აი ბიჭებს ხედავთ. ეს ანსამბლია ეს ახლა კავკასიონის წევრები, ჩვენ ვართ სამგელოდან, ჩხოროწყუს რაიონიდან და ჩხოროწყუს სახალხო ანსამბლი. სიმღერაც ეკი სახალხო ანსამბლის წევრები არიან ეს პიროვნებები.
და ჩვენ უფრო სწორად მუშაობდით, ანუ დღესაც მუშაობთ პარალელურად, ფოლკლორული ანსამბლია და წმინდა ფოლკლორულ მასზე მუშაობთ სიმღერებზე. დიახ. და სხვა შეის სახალხო ანსამბლიდან მე გადავწყვიტეთ, რომ ცოტა თანამედროვეობასთან ეთნოფოლკი დაინტერესდით და აქედან გადაწყდა, რომ ჩვენ ამ მიმართულებით ასულიყავით და სხვა შეის ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არიან, ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან, სხვა შეის ახალგაზრდებთან ერთად თან დავუმატებ, ასაკონი ადამიანებიც არიან ჩვენთან ერთად და მაგაზეც მე ვისაუბრებ. გამოცდილები, მოდი ასე ვთქვათ, 8 წელი. გამოცდილებიც არიან და ბეგი თუ მომეც იმას საშუალება შეიძლება წარმოგიდგნეს პიროვნებები. რა თქმა უნდა, სწორედ ამით მინდა გავაგრძელო ჩვენი საუბარი. მოდი ვთქვათ, რამდენი წევრია ამჯერად ანსამბლში? ამჯერად ანსამბლში არის 11 წევრი. 11 წევრი. დღეს აქ ხართ 9-ი ვარ. 9-ი ხართ. ორი ვერ მოვიდა სამწუხაროდ. კარგი, დავიწყოთ აი შენგან მარჯვნივ დაუშვათ მიყევი და გაგვაცანი ყველა წევრი. მე კი ვხედავ მათ და მსვენელი ვერ ხედავს, მაგრამ შენგან მარჯვნივ სახელი და გვარები ვახცევთ, ვინ არიან ამ ანსამბლის. ეს არის ვოკალი მახარი ახალაია. შემდეგ ვოკალი. როგორც ჟღერს მახარი ახალაია. ბაჭუკი სიჭინავა. სიჭინავა. დრამერი ვიტალი შანავა. ხო. სოლისტი ანუ ვოკალი რობერტ გეთია, ვოკალი გურამ ფირცხელავა, კლავიში ამ შემთხვევაში დღეს არ გვაქვს კლავიში, მაგრამ ისე გვაქვს წარმოადგენელი ალეკო შენგელია და გარმონი ოქროპირო სორდია. ესე ზეგი ჩემი სოფლიდან არის. გასაგებია. ჩვენ უფრო შინაურად ჯონის ვეძახით.